Amerikaში ამ კონტრასტების ქვეყანაში რა აღმოაჩინეთ ისეთი ეს განო, მაშინ რაც მე ვეთ იქში ვიყავ. აი რა მე ისე რასაც არ ილოდი თქვა თავ ხალხისგან. უბრალოდ ადამიანებთან ხარ დაინტერესებული. ხო, აი ვეთ რა ეს ზანკ კონტრასტული ქვეყანაა, ესე დიდი მადლობა შეკითხვის. აი მე რო ჩავედი იყო ეს ამერიკაში, იყო აგვისტო და ნიუ-იორკში, აი როგორ მოვედი ნიუ-იორკის სამს. ანუ როგორ დაიწყო ჩემთვის ამერიკა? ნიუ-იორკი არის აგვისტოში აი ისე ცხელა, ნუ აი საშინელება, ისეთი საშინელი სიცხე იცის, რომ მაგალითად ყველა არხზე დილით, აი როგორც კი იწყება ნიუსები, იმეორებენ მონოტონურად, ამბობენ რომ დღეს ამდენი და ამდენი სიცხეა, აუცილებლად და ჩამოთვლია ძალიან სიცხეები, რაც შეიძლება ბევრი, აუცილებლად რა ქვია, მიიღეთ სიცხეები, აუცილებლად მოერიდეთ ესე რა ქვია მზეს და იარეთ ჩრდილში. და კიდე თუ ბევრი ინსტრუქცია, რომელსაც აცხადებენ, რომ რა უნდა გააკეთო, რომ ამ სიცხეს ეს რა ქვია გადაურჩე და ხო და მე ხა ყოველდღე დავდივით აი ამ სიცხეს მიუხედავად, ესე იგი ბრუკლენიდან მანჰეტენამდე ყოველდღე მეტროში გრილოდა, მაგრამ გარეთ მართლა სასიმე სიცხე იყო, მაგრამ ცვალდი სიცხეები და ხო ცხელში ბლებოდი ბოლო-ბოლო და ზეში არ ვიდი, მაგრამ ცხელდა და რო ბრუნდებოდი მე ვაკვირდებოდი ასე უცხო ყოველდღე მე საღამოებით აცხადებდნენ იმავე ნიუსებში ყველა არხზე, ნუ დღეს დაიღუპა ამდენი და ამდენი ადამიანის სიცხისგან და ვფიქრობდი კაცო ეს რა ვინ არის ეს ხალხი ვინ ეწილება ესე იგი ნიუ-იორკის სიცხეს, რომ თუ ესე იგი ხო იმიტომ თუ სიცხეს მიიღებ და ჩვენში დადგები არ მოკვდები, მაგრამ მაინც იღუპებოდა ხალხი. ხო და მე დავიწყე ამის კვლევა, რომ მეთქი მეტო რა ხალხი შეიძლება იყოს აღმოვაჩინე ეს ხალხი ვინ არის, ვინც აი ამ რიტმის გამო, რომელიც უკვე აქვს ამერიკას, სხვა ამ ყველას განვითარებულ ქვეყანას, ამ რიტმის გამო ვერ ასწრებს დილით, რომ ინსტრუქცია მიიღოს, როგორ უნდა მოიქცეს სიცხეში. ხო, ასეთი უცნაური დაიწყო ჩემთვის, ესე იგი პირველი აღმოჩენა, რომ ეს ხალხი, ესე იგი თუ არ მიიღო ინსტრუქცია, შეიძლება მზეში დადგეს. არა, ამ მზეში გადაკვეთოს ქუჩა, ან გაჩერდეს რაღაცა შეხობეს მიწაშონ, ან არ დალიოს სიცხე, ან არ ჩართოს კონდიციონერი. ანუ შევატყე რა უკვე მუდმივად ჭირდებათ. არა, სხვაში ეს ერთის მხრივ ამას არ აქვს, სამხრივად უარყოფით ის არ აქვს, რომ ესე ეს ადამიანი იმდენად თავის საქმის დაკავებული და იმდენად უზრუნველყოფილები არიან სხვა რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ინსტრუქციებით, რომ იმითია თავს თვითონ ინფორმას არ იღებენ რა. მე მაგალითად მე დავაკვირდი, რომ ბოლო პერიოდში აღმოვაჩინე, რომ აი ტვინში აი რაღაც პროგრამა სამით ჩამომიყალიბდა, რომ არასაჭირო იმდენამდე ვიღებ ისედაც, რომ ვცდილობ, რომ არასაჭირო ინფორმაცია ჰოპ წავიდა. ხო გესმით რა სწორად, მაგალითად ჯეოსტარ შემოვიდა და წავიდა გაქრა. გესმით, ამას ვიზახი, რომ ესე იგი რაღაცა რაც არ არის, ასეთი ქვეყანა არის.